David Tarkhan Mouravma Aqaris Umaghles Sabchos Upleba Mosilebis Shetsqvetis Motkhovnit Mimarta. Aqaris Sakanomdeblo Organos Tamjdomaris Sakhelze Aghnishnulis Taobaze Ganzkhadeba Gushin Shevida. Yuridiul Komissiashi Ganzkhadebis Shesvlis Shemdeg Komissias Mis Gansakhiloda 15 dghiani vada aqs. Komissia Tarkhan Mouravs Ganzkhadebis Gasatsqvetat 7 dghiani vadas Miscems Merve Dges Ki Ganzkhadebis Namdvilobis Shestsavlas Daiqebs. Yuridiul Komissias Tamjdomaris Ganmartebit David Tarkhan Mouravistvis Upleba Mosilebis Shetsqvetis Protseduraebis Savaraudo Tvis Bolomde დასრულდება. Შემდგომ კი ისინი აჭარის უმაღლეს საარჩევნო კომისიას მისი ადგილმონაცვლის წარმოსადგენად მიმართავენ. Რაც შეეხება ლევან ვარშალომიძეს, მას ჯერ საკანონმდებლო ორგანოსთვის უფლებამოსილების მოხსნის შესახებ არ მიუმართავს. Мы пикровал садгас 8 декабрьისათვის ალბათ ჩვენ ჩამნიშნავთ უკვე კომისიის თანა სადაც ეს საკითხი იქნება განხილული ჩვენ შევამოწმოთ ნამდვილობას განცხადების შესაბამის დასკვნას გავაკეთებთ რომელიც გადაეცემა ბიუროს და აი ბიუროს მსჯელობის შემდეგ პირველივე პლენარულ სხდომაზე ეს იქნება საკითხი რომელიც პირველივე ეს რო ვთქვა რიგში იქნება ჩანიშნული ბუნებრივია და მას შემდეგ მოეხსნება უკვე უფლებამოსილება შემდეგ პროცედურებთან დაკავშირებით ამ პროცედურების ის რო ვთქვა მონაწილე არ არის მხოლოდ აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭო აქ შემოდის ურთიერთობაში აჭარის უმაღლესი საარჩევნო კომისია ჩვენ მიმართავთ შემდეგ უმაღლესი საარჩევნო კომისიას უფლებამონაცვლებს სადეპუტატო კანდიდატის წარმოდგენასთან დაკავშირებით ბრიფინგზეც გაცხადდა იგი არაპირებს უმაღლეს საბჭოში ესე თქო დარჩენას და ქალაქში არ იმყოფებოდა რამდენიმე დღის განმავლობაში შესაბამისად მას შემდეგ უკვე როცა ამის შესაძლებლობა იქნება ბუნებრივია მოხდება იმ სურვილის დაკმაყოფილება რაც მას ჰქონდა და მე ვფიქრობ ამის შემდეგ გაგრძელდება ეს პროცედურები საერთო ჯამში მოტივი ისედაც ცნობილია რომ ძირითადად აქცენტი კეთდება იმაზე რომ რეალურად ჩვენ აქ უმაღლეს საბჭოში წარმოდგენილი ის მიხედვით ასევე ჰქონდა გაცხადებული მთავრობის თანამდებობებით ზოგადად